ახალი ამბებით პირდაპირ ეთერს აჭარის რადიო საინფორმაციო სამსახური უბრუნდება. სტუდიაშია გურან და დოლიძე, გამარჯობა. 2015 წელს პენსიის სოციალური კატეგორიის მიხედვით ზრდა აღარ მოხდება და 1 სექტემბრიდან პენსია ყველა პენსიონერს გაეზრდება. ამის შესახებ ჟურნალისტებს საპარლამენტო უმრავლესობასთან პრემიერის შეხვედრის დასრულების შემდეგ ფინანსთა მინისტრმა ნოდარ ხადურმა განუცხადა. ხადური აღნიშნულ შეხვედრას ესწრებოდა. მან დეპუტატებს მომავალი წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის პარამეტრები გააცნო. რაც შეეხება იმას, თუ რამ განაპირობა ბიუჯეტის პარამეტრების გაზრდა, ფინანსთა მინისტრის განმარტებით ეს მხოლოდ გადასახადების ხარჯზე მოხდა. პარლამენტი 2015 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტს მიმდინარე კვირაში სავარაუდოდ პარასკევს განიხილავს. აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატთა ნაწილი საზოგადოებრივი მაუწყებლის, აჭარის ტელევიზიისა და რადიოს მრჩეველთა საბჭოს მიმართ უნდობლობის საკითხის დაყენებაზე საუბრობს. განათლების, კულტურისა და სპორტის კომისიის თავმჯდომარის განცხადებით, უახლოეს პერიოდში საბჭოს წევრებს საკანონმდებლო ორგანოში მიიწვევენ. თუ მრჩეველთა საბჭო თავის უფლებამოსილებას ვერ ასრულებს, ჩვენ მისი გადარჩევის უფლება გვაქვს, აცხადებს გიორგი მასალგენი. აჭარის ტელევიზიის ახალი ამბების სრულ საათზე გადასვლას სხდომაზე ხმაური მოხდა. დეპუტატები ამბობენ, რომ ისინი სარედაქციო პოლიტიკაში არ ერევიან, თუმცა მათი თქმით მაყურებელი მაუწყებელს კარგავს და კონკურენციას ვერ უწევს სხვა არხებს. ისინი ამ საკითხების გარკვევას საბჭოს წევრებთან გეგმავენ. ადამიანის უფლებათა დაცვის კომისიის ხელმძღვანელი მედია ვასაძე ამბობს, რომ ეს ქმედება ამბიციას გავს და საკითხის გადამწყვეტის ვინაობით ინტერესდება. ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე აკაკი ძნელაძე კი ფიქრობს, რომ დროის განსაზღვრა მაუწყებლის პრეროგატივაა, მაგრამ მრჩეველთა საბჭოს უფლებამოსილების საკითხის დაყენებაში გიორგი მასალკინს ეთანხმება. ნაციონალები კი ფიქრობენ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზია და რადიო მაუწყებლობის ახალ საფეხურზე გადავიდა და დეპუტატების მხრიდან მათ საქმიანობაში ჩარევა მიუღებელია. მაუწყებლობის შესახებ კანონში წერია, რომ თქვენი პროგრამები და თქვენი სარედაქციო პოლიტიკა უნდა ემსახურებოდეს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მოსახლეობის ინტერესებს. იმით, რომ თქვენ 9 საათზე ჩასვით, თავარი საინფორმაციო გადაცემა და 6 საათზე მე არ ამგონია, რომ თქვენ ემსახურებით ამ შემთხვევაში აჭარის მოსახლეობის ინტერესებს, რომელსაც წაერთვა. იმიტომ რომ ყველას არა აქვს სილკნეტი და ყველა კომპიუტერით მერე ხელნა არა, ამას აქვს თავისი პეწი და თავისი ეფექტი, როცა ყველა რთავდა ცის ნახევარს და უსმენდა რეგიონულ ტელევიზიებს. შეიძლება თორა დადგეს უნდობლობის საკითხი. მოსალოდნელია, ყოველ შესაძლებელია უბრალოდ, თუ ჩვენ ვერ მოვისმინეთ სამეთვალყურო საბჭოს წევრებისაგან რაციონალური არგუმენტაცია. აჭარის ტელევიზიის საინფორმაციო გამოშვების სრულ საათზე გადასვლა მიუღებელია კიდევ ერთი დეპუტატის დავით ბაციკაძისთვის. ის ამბობს, რომ ტელევიზია მაყურებელს კარგავს. ცხრის ნახევარზე რეგიონის ახალი ამბების ეთერში გასვლა ოპტიმალური ვარიანტი იყო. ბაციკაძეს მიაჩნია, რომ გადაწყვეტილება მრჩეველთა საბჭოს არ მიუღია და ეს ტელევიზიის ხელმძღვანელობის იდეა იყო. ვფიქრობ, რომ საათის შეცვლა საინფორმაციო გასვლის აჭარის ტელევიზიის პრობლემა შეუქმნის აჭარის მოსახლეობას. ის თუ რა ხდება რა სოციალურ-პოლიტიკური სიტუაცია რეგიონში, ამის გაშუქებას მოკლებული იქნება როგორც ადგილობრივი მოსახლეობა, ასევე ქვეყნის მასშტაბით მოსახლეობა და არ ამგონია 9 საათიანი საინფორმაციოს უყუროს მოსახლეობის იმ მაყურებლებმა, ვინც ადრე იყო აჭარის ტელევიზიის მაყურებელი. არ მაინტერესებს რა სარედაქციო პოლიტიკა, რას აპირებენ, უბრალოდ მაინტერესებს, რომ ადამიანებმა უყურონ აჭარის ტელევიზიის საინფორმაციო პროგრამას. ვფიქრობ, საათის შეცვლით ამას მოკლებული იქნება. ეს არის ცუდი პრეცედენტი, არასწორი და არასერიოზული განცხადებები უმაღლესი საბჭოს დეპუტატების მხრიდან, აცხადებენ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრები. პეტრე ზამბახიძე ამბობს, რომ ეს პირდაპირ სარედაქციო პოლიტიკაში ჩარევაა და არც ერთი დეპუტატის გადასაწყვეტი არ არის საინფორმაციო გამოშვების ეთერში გასვლის დრო. ირაკლი ბარამიძე კი კითხვას სვამს, თუ კი 1 წლის განმავლობაში მრჩეველთა საბჭოს წევრებთან დაკავშირებით შეკითხვები არ არსებობდა, თემა დღეს აქტუალური რატომ გახდა? რაც შეეხება საბჭოს გადაყენებას, ბარამიძეს მიაჩნია, რომ დეპუტატებს საჭირო არგუმენტები არ გააჩნიათ. რა თქმა უნდა, ეჭვები არსებობს იმის თაობაზეც, რომ მას შემდეგ რაც გამოვიდა სასამართლო გადაწყვეტილება და სხვა გზა აღარ ქონდა უმაღლეს საბჭოს და ეს გადაწყვეტილება აღსრულებულია უკვე, დაიწყეს ბორდის პასუხისმგებლობის საკითხი უნდა დაისვას. აქ არის ორი კომპონენტი, ერთი ის, რომ სასამართლო გადაწყვეტილება უკვე შესრულებულია და ეს არ უნდათ და ის ადამიანი, რომელიც შესრულია გადაწყვეტილებით, აღარ უნდათ ბორდის წევრად და ასევე იმ ფონზე, როცა შეიცვალა პოლიტიკური განწყობა, მე ვფიქრობ, ალბათ ესეც არის ერთ-ერთი ნიუანსი, ასევე უნდათ, რომ ბორდი მთლიანად გადახალისდეს, რადგანაც ამ ადამიანებს აღარ ქონდათ უკვე სასამართლოს გადაწყვეტილებით ბორდში მუშაობის და აღდგენის უფლება. უმაღლეს საბჭოს დღეს გაახსენდა, რომ ბორდი თავის ჭკუაზე არ დადეს და რაღაც დამოუკიდებელ გადაწყვეტილებებს ღებულობს ამათთან დაკავშირებით. იცით, რომ ბორდში შევიდა ბატონი ბეჟანგობაძე და თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ქალბატონი ნადა იმედაიშვილი არის
თავისუფალ დემოკრატებთან ასოცირდება ასე თუ ისე, ამ მხრივაც უმრავლესობას სპორტშიც კარგავენ და მესამე ადამიანი, რომელიც ნაციონალურ მოძრაობას ყავს წარდგენილი, აი ისიც თუ შევა, მე ვფიქრობ, რომ უმაღლეს საბჭოს გადასახედი ექნება სპორტთან დაკავშირებულ ყველა საკითხებზე. ჩვენ გვსურთ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლი საჭირის ტელევიზიასა და რადიოს ბევრი მაყურებელი ჰყავდეს, ამიტომ მრჩეველთა საბჭო კიდევ ერთი კვლევის ჩატარებას ნოემბერ-დეკემბერში გეგმავს, რაც დაადგენს გაამართლა თუ არა აჭარის ტელევიზიის საინფორმაციო გამოშვებების სრულ საათზე გადატანამ. აცხადებს აჭარის რადიოსთან საუბარში საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს მრჩეველთა საბჭოს წევრი ნატა იმედაიშვილი. მისი თქმით, მაუწყებლის პრეროგატივა მხოლოდ პრიორიტეტების განსაზღვრაა და მენეჯმენტის გადაწყვეტილებაში ჩარევის უფლება მრჩეველთა საბჭოს არ ჰქონდა. ერთადერთი პრეროგატივა, რომელიც ჩვენ გვაქვს, არის ის, რომ პრიორიტეტები სრულდება თუ არა აჭარის ტელევიზიისა და რადიოთი, ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ ამ შემთხვევაში ჩავერიოთ აჭარის ტელევიზიისა და რადიოს მენეჯმენტის მუშაობაში, რაც შეეხება დროის შეცვლას, ეს იყო წინსწრებად გაკეთებული სოციოლოგიური კვლევის შედეგად. სოციოლოგიურმა კვლევამ აჩვენა, რომ აჭარის ტელევიზიის საინფორმაციო გამოშვებებს ყავს ბევრი მაყურებელი და მათი თხოვნა იყო, რაც შეიძლება მეტი საინფორმაციო გამოშვება ყოფილიყო. მე ვარაუდობ და ვფიქრობ და მოსმენილი მაქვს ეს განმარტება აჭარის ტელევიზიის მენეჯმენტისგან იმის თაობაზე, რომ ეს გაბედული ნაბიჯი სწორედ გადადგა ამ კვლევებიდან გამომდინარე. აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატ ჯემალ ფულკარაძეს კი აინტერესებს, რა სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის იყო აჭარის მინისტრთა კაბინეტის ერთ-ერთი წევრისა და ტელევიზიის გადამღები ჯგუფის ვიზიტი ბაქოში და რა საჭიროებით გამოირჩეოდა აღნიშნული მივლინება. საკანონმდებლო ორგანოს წევრი ამბობს, რომ ბიუჯეტის ხარჯვით ნაწილთან დაკავშირებით კითხვები მრჩეველთა საბჭოს წევრებთან აქვს. ჯემალ ფულკარაძე ვიზიტთან დაკავშირებით პასუხს აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრთაც თხოვს. დეპუტატი აცხადებს, რომ მივლინებების გარდა უწყების ხელმძღვანელთან ბევრი კითხვა დაუგროვდა და მისგან არგუმენტირებულ პასუხებს ელოდება. ჩვენ საუბრობთ, რომ კამრები ძალიან შემოვიკრა წელზე, რომ ხარჯები არ იყოს გაწერილიო და თუ ამ მიმართულებით დაგვარწმუნებენ ჩვენ, რომ მინისტრის ვიზიტის დროს აუცილებელი იყო ოპერატორი, აუცილებელი იყო ჟურნალისტის გაყოლა და ამისათვის თანხები და სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის იყო, თუ დაგვარწმუნებენ, ჩვენ შეკითხვები არ გვექნება, რა თქმა უნდა, მაგრამ თუ ვერ დაგვარწმუნებენ და ეს იყო ჩვეულებრივი გასეირნების სახით იმისათვის, რომ იქ გადაიღოთ სამახსოვრო სურათები და შემდეგ ეს ყველაფერი სოციალურ ქსელში ატვირთულიყო, ან კიდევ ტელევიზიას ჩაწეროდა რაღაც გატარებულ საქმიანობაში, ჩვენ ამას ყოველთვის უნდა გითხრათ, რომ უმაღლესი საბჭოს წევრი ჯემალ ფულკარაძე ყოველთვის კაცის შეფასებას მისცემს. საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს მრჩეველთა საბჭოს წევრები ჯემალ ფულკარაძეს პასუხობენ. მათი განცხადებით მაუწყებელში საჭიროა ყველა ინფორმაცია და დაინტერესებულ პირს მათი გამოთხოვა შეუძლია. აჭარის უმაღლესი საბჭო უმრავლესობას ინარჩუნებს ერთადერთი დეპუტატი, რომლის გადაწყვეტილებაზე იყო დამოკიდებული აჭარის საკანონმდებლო ორგანოს უმრავლესობის საკითხი, აგრარული და თვითმმართველობის საკითხთა კომისიის თავმჯდომარის ანზორ თხილაიშვილის გადაწყვეტილება იყო. დღეს კი ანზორ თხილაიშვილმა განაცხადა, რომ ის ქართულ ოცნებაში რჩება. არგუმენტად კი დაასახელა ის, რომ თავისუფალი დემოკრატების ლიდერისგან განსხვავებით ევროატლანტიკური კურსის საფრთხეს ვერ ხედავს. ანზორ თხილაიშვილი ბაქოში იმყოფება და ამბობს, რომ საკითხთან დაკავშირებით რამდენიმე დღეში თანაგუნდელებთან კონსულტაციებს გამართავს. ანზორ თხილაიშვილისაგან განსხვავებით მისმა ყოფილმა თანაგუნდელებმა თემურ კახიძემ და სულხან ღლონტმა კოალიციიდან გასვლის შესახებ გადაწყვეტილება მიიღეს. თავისუფალი დემოკრატები წერილობით განცხადებას უმაღლეს საბჭოში რამდენიმე დღეში შეიტანენ. თემურ კახიძემ კოალიციის დატოვების შესახებ ბიუროს დღევანდელ სხდომაზე განაცხადა. დეპუტატი ამბობს, რომ თანამდებობაზე რჩება ის ამ დრომდე საკონსტიტუციო, იურიდიულ და საპროცედურო საკითხთა კომისიის თავმჯდომარეა. ნაციონალური მოძრაობის წევრების განმარტებით თავისუფალი დემოკრატები ოპოზიციურ ძალად ვერ ჩამოყალიბდებიან. პეტრე ამბახიძეს მიაჩნია, რომ ისინი მთავრობის დამცველ ოპოზიციად დარჩებიან. ბიურო ჩააყენა საქმის კურსში ბატონ სულხანის განცხადება გააცნო, რომ ის იქნებოდა რამოდენიმე დღეში ბათუმში და თავად გააკეთებდა წერილობით ანუ ოფიციალურ განცხადებას ამასთან დაკავშირებით, ფრაქციასთან დაკავშირებით და საუბარი. ჩემი პოზიცია არის ძალიან მარტივი, მე და სულხან ღლონტი დავრჩით პარტია თავისუფალ დემოკრატებში, რაც ნიშნავს, რომ ჩვენ გავედით კოალიციიდან. როგორც კი გადაწყდება ფრაქციის საკითხი, შემდეგ დაიწყება მსჯელობა კვოტებთან დაკავშირებით და მაგის შემდეგ განეხილება ეგ საკითხი. ესენი არიან პირობითად ოპოზიციაში, მართულ ოპოზიციაში, რომელიც მე ესე ვფიქრობ, რომ ეს ესეა, თუ ისინი რჩებიან პირობითად იმ უმრავლესობაში, რომელსაც ისევ ერთი გუნდი და ერთი, ესე ვთქვათ, პიროვნება მართავს. რა თქმა უნდა, ეს რო არ ფიქსირდება, უკვე გვაქვს ეჭვები იმის შესახებ, რა ხდება გარიგება
და ეს ოპოზიცია იქნება თვითონ ამბობენ რომ კონსტრუქციული, თუმცა კონსტრუქციული ეს ოპოზიცია იქნება მთავრობის ერთგული დამცველი. თავისუფალი დემოკრატების წევრები პოლიტიკურად გამოცდილი დეპუტატები იყვნენ და კოალიციიდან მათი გასვლა დასანანია. ასე ეხმაურება აჭარის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე სულხან ხუნტისა და თემურ კახეთის კოალიციიდან გასვლის გადაწყვეტილებას. მაშინ, როდესაც აჭარის უმაღლეს საბჭოში ეწოდებული უმცირესობა საკმაოდ მაღალი რაოდენობით არის წარმოდგენილი, რა თქმა უნდა, თითოეული დეპუტატის ყოფნა უმრავლესობაში ძალიან მნიშვნელოვანია. განსაკუთრებით ისეთი დეპუტატებისა, რომლებიც კვალიფიციურები არიან, დასანანია, რა თქმა უნდა, რომ ისინი ტოვებენ კოალიციის რიგებს. იაშა შერვაშიძე და ანზორ ბოლქვაძე საპარლამენტო უმრავლესობის წევრები გახდნენ. ხულოსა და ქედის მაჟორიტარმა დეპუტატებმა ერთიანი ნაციონალური მოძრაობა 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ დატოვეს და საკანონმდებლო ორგანოში დამოუკიდებელ დეპუტატებად განაგრძობდნენ მუშაობას. მათთან ერთად პარლამენტის ბიუროს უმრავლესობაში შესვლის შესახებ გოჩა ენუქიძემ, გიორგი ფეიქრიშვილმა, მარიკა ვერულაშვილმა და გურამ მისაბიშვილმა მიმართეს. მათ ბიუროს ასევე ახალი ფრაქციის დამოუკიდებელი მაჟორიტარები ძლიერი რეგიონების შექმნის თაობაზე აცნობეს. აღნიშნულ ფრაქციას ამბროლაურის მაჟორიტარი დეპუტატი გოჩა ენუქიძე უხელმძღვანელებს. პარლამენტის ბიუროს ფრაქცია ქართული ოცნება თავისუფალი დემოკრატების მიერ უმრავლესობის დატოვების და ფრაქციის სახელწოდების შეცვლის შესახებაც ეცნობა და მათ ქართული ოცნება თავისუფალი დემოკრატების ნაცვლად თავისუფალი დემოკრატები ეწოდათ. სამმა დეპუტატმა გედევან ფოფხაძემ, გელა სამხარაულმა და გია ჯაფარიძემ კი თავისუფალი დემოკრატების რიგები დატოვეს და უმრავლესობაში დარჩენის გადაწყვეტილება მიიღეს. განვაგრძობთ გამოშვებას. იუსტიციის სახლთან აქცია გაიმართა, ხელვაჩაურელები რაიონული სასამართლოს გადაწყვეტილებას აპროტესტებდნენ, რომლითაც მუნიციპალიტეტის მკვიდრ გიორგი პაპიძეს ქურდობისთვის 4 წლიანი პატიმრობა მიესაჯა. პაპიძის ოჯახის წევრებისა და ახლობლების მტკიცებით მსჯავრდებული უდანაშაულოა, ამიტომ მის გათავისუფლებას მოითხოვენ. პაპიძე ერთხელ უკვე ნასამართლევია და იგი პირობით სასჯელს იხდიდა. ახლობლების ვერსიით გიორგი პოლიციის მსხვერპლია. ეჭვი აქვთ, რომ სამართალდამცავებმა რეალური დამნაშავე ვერ იპოვეს და ბრალი ნასამართლევ პაპიძეს დასდეს. მოწყვეტა ცრუ ჩვენებებსა და პოლიციის მხრიდან ზეწოლის ფაქტზე საუბრობს ადვოკატი. რამინ პაპიძის განცხადებით პოლიციამ იმავე საქმეზე კიდევ 2 პირი დააკავა, რომლებიც შემდეგ საპროცესო შეთანხმების საფუძველზე გაათავისუფლა. დღეს აჭარის მთავრობის ხდომა გაიმართა, რომელსაც მთავრობის წევრების სრული შემადგენლობა დაესწრო. რეგიონის პირველმა პირმა და 4 უწყების ხელმძღვანელებმა აჭარის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს მუშაობის 10 თვის ანგარიში მოისმინეს. მინისტრ ნუგზარ სურმაინძის ინფორმაციით 2014 წლის ბიუჯეტი 9 მილიონი ლარით განისაზღვრა, საიდანაც 6 მილიონი ჯანდაცვის პროგრამებზე არის გათვლილი. უწყების ხელმძღვანელის განცხადებით სამინისტრო აღნიშნულ პროგრამებს ხარვეზების გარეშე ახორციელებს. არც ფინანსური დარღვევები დაფიქსირებულა. დღესვე აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის მინისტრს მოусმინეს. გიორგი თავამაიშვილმა კანონში შესატან ცვლილებებზე ისაუბრა, რაც გრანტების გამოყენებისას სამართლებრივი სტატუსის ავტონომიური რესპუბლიკის სახელის მინიჭებას გულისხმობს. თავარი გაკეთდა ის, რომ ჩვენთან 7000-მა პაციენტმა მიიღო დამატებით სამედიცინო მომსახურება იმ პროგრამებთან ერთად, რაც ხორციელდება საქართველოს ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროს მიერ. აქედან სადღაც 3000-ზე მეტი პაციენტი, რომელსაც მიიღო სტაციონარული მკურნალობა, დარჩენილი პაციენტები არიან, ვინც მიიღო სამედიცინო რეაბილიტაცია, სადაც ძირითადად ბავშვები და მიიღო სოციალური დახმარება 1000-მდე ადამიანმა. ეს ეხება კანონის გრანტების შესახებ, აქეთ საქართველოს კანონი კანონიერი და სამწუხაროდ ამ კანონში არ ფიგურირებს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა. არც აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკა, ასე რომ ჩვენ ვითხოვთ, რომ შევიდეს შესწორება კანონში და დაფიქსირდეს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა, რაც მოგვცემს ჩვენს სამართლებრივ საშუალებას, რომ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკამ გასცეს მთავრობამ გრანტები. ეს დაკავშირებულია მოგესალმებათ სხვადასხვა პოზიციებთან. ჩვენი ინტერესი იმაში არის, რომ ჩვენს ყავს ბუნებრივი ეს კატეგორია, მათ შორის სტუდენტები, ჩვენს ყავს ეს კატეგორია, მათ შორის კულტურის დაწესებული მუშაკები, ასე ჩვენთვის ეს არის ძალიან არსებითი ცვლილება, რომელიც დარწმუნებული შევა კანონში გრანტების შესახებ. ჩვენია ყველაფერს ერქვა თავის საქმე ამ შემთხვევაში. ყველაზე ესეთი სამართლებრივად სწორი მიმართება ეს არის, რომ შევიდეს ცვლილება კანონში.
სხდომაზე აჭარის საავტომობილო გზებისა და სამელიორაციო სისტემების მართვის დეპარტამენტის უფროსმა და ასევე აჭარის სოფლის მეურნეობის მინისტრმა სახელმწიფოს შესყიდვების გამარტივებული წესით განხორციელებაზე ისაუბრეს. გიორგი რომანაძის თქმით, ბოლო დროს განვითარებული სტიქიური მოვლენების შედეგად უწყების კუთვნილი ტექნიკა მწყობრიდან გამოვიდა და მთავრობის წინაშე 20,000 ლარის ფარგლებში ტექნიკის მოწესრიგების საკითხი დააყენა. აჭარის სოფლის მეურნეობის მინისტრმა კომპანია ლუკოილთან ხელშეკრულების გაფორმებაზე ისაუბრა. ზაურ ფუტკარაძის ინფორმაციით უწყება კომპანიისგან ხულოსა და შუახების საინფორმაციო საკონსულტაციო ცენტრებისთვის 1200 ლარის ფარგლებში საწვავს შეიძენს. როგორც იცით, ტენდერი საკმაოდ დროში გაწერილი პროცედურა არის, სადღაც ერთვემდე დაჭირდება. აქედან გამომდინარე, რომ შეფერხება არ ყოფილიყო იგივე გზების გაწმენდაზე, იგივე თოვლის საფარისგან, მეწყერისგან თუ სხვა. ჩვენ ამიტომ მივმართებთ მთავრობის თავმჯდომარეს, რომ მოეცანება, რომ გამარტივებული წესით შეგვეძინა 20,000 ლარის ღირებულების სათადარიგო ნაწილები. შუახევში და ხულოში ეს ამ სადგურს არ აქვს თავისი წარმომადგენლობა, ანუ არ არსებობს ეს ტვინი გასამართი სადგური. ჩვენ სულ ლიმიტირებული გვაქვს საწვავი და ერთი მანქანა გვყავს ხულოში, ერთი შუახევში, სადღაც 2 თვის განმავლობაში იქნება 300 ლიტრა საწვავი და ამიტომ ვითხოვეთ გამარტივებული, სულ არის 1200 ლარის საწვავი, რომ მოხდეს შესაბამისად სხვა ბენზინგასამართ სადგურთან გაფორმება გამარტივებული ხელშეკრულების, რათა შევისყიდოთ საწვავი. დღესვე აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრმა სამშენებლო კომპანია ცენტრომედის ჯარიმების მოხსნის თაობაზე, ასევე ბათუმში საფეხბურთო მოედნის მშენებლობის შესახებ ისაუბრა. დავით ბალაძის თქმით, სპეციალურმა კომისიამ ევროპაში საინფორმაციო ტური უნდა მოაწყოს, რომლის ფარგლებში კომისიის წევრები ევროპული სტადიონების აგების სტანდარტებს შეისწავლიან. სწორედ ამ სტანდარტების გათვალისწინებით აიგება ბათუმის საფეხბურთო მოედანი. პროექტის შესყიდვის მიზნით მიმდინარე წელს ბიუჯეტიდან 450,000 ლარია გამოყოფილი. ჩვენ მივესალმებით, ვინაიდან კომპანიამ პროექტი მიიყვანა ბოლომდე და დაასრულა ის ვალდებულებები, რაც სახელმწიფოს მიმართ ჰქონდა ნაკისრი, აღნიშნულ შემთხვევაში გავითვალისწინოთ გარკვეული შეღავათი კომპანიისთვის. ჩემი სუბიექტური აზრი არის, რომ შექმნილმა კომისიამ, რომელიც სტადიონის პროექტის შესყიდვასთან დაკავშირებით მსჯელოს, მოაწყოს აუცილებლად საინფორმაციო ტური და ევროპის რამოდენიმე ქვეყანაში ნახოს სტადიონები, რომელიც ჩვენი ქალაქისთვის მისაღები იქნება. მე ვთვლი, რომ ეს სტადიონი უნდა იყოს ქალაქისთვის ერთ-ერთი ღირსშესანიშნავი ადგილი და აღნიშნულ საკითხში არ არის ნაჩქარევი გადაწყვეტილების მიღების აუცილებლობა საჭირო. სტადიონი უნდა იყოს UEFA-ს და FIFA-ს სტანდარტებზე მორგებული. ამ სტანდარტებში რაღაც შესწავლები რო არ გაიპაროს, უნდა ხელმძღვანელობდეს კვალიფიციური კომპანია. დღის სხვა სიახლეები. საკონსტიტუციო სასამართლოში გამწესრიგებელი სხდომა გაიმართა საქართველოს მოქალაქე თენგის ლატარია საქართველოს პარლამენტისა და იუსტიციის მინისტრის წინააღმდეგ გამოდის. მოსარჩელე პირადობის მოწმობისა და პასპორტის აღების წესებს აპროტესტებს. მიაჩნია, რომ სერვისების მართვის სამსახურში ელექტრონული ID ბარათების აღების აუცილებლობა არ უნდა იყოს. საქმეს საკონსტიტუციო სასამართლოს მეორე კოლეგია განიხილავს. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრად თამარ ბერუჩაშვილი დანიშნა. აღნიშნული შესახებ ირაკლი ღარიბაშვილმა მთავრობის კანცელარიაში გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი თამარ ბერუჩაშვილი მისი მხრიდან საგარეო საქმეთა სამინისტროს დროებით დატოვებას ემოციურ სოლიდარულ გაუგებრობას უწოდებს. როგორც ბერუჩაშვილმა დღეს საგარეო უწყების ხელმძღვანელად წარდგენისას განაცხადა, მისი ეჭვები ქვეყნის კურსის ცვლილებასთან დაკავშირებით მხოლოდ რამდენიმე საათს გაგრძელდა. მაია ფანჯიკიძის მხრიდან საგარეო საქმეთა მინისტრის თანამდებობის დატოვების დროს მისმა მოადგილემ თამარ ბერუჩაშვილმა თანამდებობიდან გადადგომის შესახებ თავადაც განაცხადა, თუმცა პრემიერ-მინისტრთან საუბრის შემდეგ რამდენიმე საათში გადაწყვეტილება შეცვალა. სახალხო დამცველმა პროკურატურისგან თავდაცვის სამინისტროს მაღალჩინოსნების საქმის მასალები გამოითხოვა. ომბუდსმენმა განაცხადა, რომ მასალების შესწავლის შემდეგ ვრცელ კომენტარს გააკეთებს. მთავარმა პროკურატურამ თავდაცვის სამინისტროს მაღალჩინოსნები 28 ოქტომბერს დააკავა. მათ ბრალად ედებათ სახელმწიფო ბიუჯეტის კუთვნილი 4,4,872 ლარის გაფლანგვა. საქართველოს თავდაცვის მინისტრი საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური მისიების წარმომადგენლებს შეხვდა. მინდია ჯანელიძემ თავდაცვის უწყებაში ევროკავშირის წარმომადგენლობის ხელმძღვანელს ელჩ იანოშ ჰერმანს უმასპინძლა. საუბრის მთავარი თემა საქართველოსა და ევროკავშირს შორის არსებული თანამშრომლობა და სამომავლო ურთიერთობა იყო. განსაკუთრებული ყურადღება ერთიანი საგარეო და თავდაცვის პოლიტიკის ფარგლებში ევროკავშირის კრიზისების მართვის ოპერაციებში საქართველოს მონაწილეობის შესახებ ევროკავშირთან მარტში გაფორმებულ ხელშეკრულებაზე გამახვილდა. კვლავ რეგიონი.
დღეს ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის აგრარული ფაკულტეტის სტუდენტებს ევროკავშირისა და გაეროს წარმომადგენლებმა სასოფლო-სამეურნეო ლიტერატურა გადასცეს. მეფუტკრეობის, მეღვინეობის, მეციტრუსეობისა და მესაქონლეობის სახელმძღვანელოები უნივერსიტეტმა აჭარის სოფლის მეურნეობის განვითარების პროგრამის ფარგლებში მიიღო. სოფლის მეურნეობისა და რეგიონული მეურნეობის განვითარების პროექტების მენეჯერი და ევროკავშირის წარმომადგენელი საქართველოში ხუან ეჩანოვე დღესვე აგრარული ფაკულტეტის სტუდენტებს, ლექტორებსა და უნივერსიტეტის რექტორს შეხვდა. ჩვენ ვამაყობთ იმით, რომ სასოფლო-სამეურნეო სექტორის შესახებ წიგნებს გამოვცემთ. სახელმძღვანელოები აგრარული ფაკულტეტის სტუდენტებს ცოდნის გაღრმავებასა და მის პრაქტიკულ გამოყენებაში დაეხმარება. მართალია ეს საკმარისი არ არის მათი კვალიფიკაციის ასამაღლებლად, თუმცა ახლო მომავალში ჩვენი ორგანიზაცია სოფლის მეურნეობის განვითარების მიზნით სტუდენტებისათვის შემეცნებითი ტურების გამართვასაც გეგმავს. უნივერსიტეტის რექტორი ალექსანდრე ბაკურიძე ამბობს, რომ აგრარული მიმართულებით სტუდენტების დაინტერესება დიდი არ არის, თუმცა რეგიონში არასამთავრობო სექტორის აქტივობა და სოფლის მეურნეობის დარგების განვითარება სტუდენტების დაინტერესებას ზრდის. სახელმძღვანელოების გადაცემის პროცესს აჭარის სოფლის მეურნეობის მინისტრი ზაურ ფუტკარაძეს ესწრებოდა. მიუხედავად იმისა, რომ აგრარული მიმართულებით სწავლება უფასოა და სახელმწიფო აფინანსებს სწავლის ღირებულებას, მე ვერ ვიტყვი, რომ დაინტერესება დიდია. თუმცა უნდა ითქვას, რომ ბოლო პერიოდში ჩვენს რეგიონში მიმდინარე პროცესები, კერძოდ განსაკუთრებული დაინტერესება აგრარული სექტორისადმი, გამოჩენა ახალი ტექნოლოგიებისა, დაწესებულებებისა, ფერმერული ორგანიზაციებისა და ჩართულობა საერთაშორისო ორგანიზაციის ევროკავშირისა და გაეროს, ვფიქრობ, რომ გაზრდის ახალგაზრდობაში ინტერესს, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე მაღალი დასაქმებადი, ყველაზე მაღალი მოთხოვნადი და იმავდროულად თუ აი ამ საერთაშორისო დახმარების ფონზე ჩვენ შევძლებთ, რომ გავზარდოთ ჩვენი სტუდენტების საზღვარგარეთ სტაჟირება და მათი კვალიფიკაციის ამაღლება, ვფიქრობ, რომ ჩვენს რეგიონს და ჩვენს ქვეყანას გავუძდით მაღალკვალიფიცირებულ სპეციალისტებს. ეს არის მთლიანად ჩვენს ქვეყანაში პრობლემა ახალგაზრდების ენის ცოდნის, აგრარულ სფეროთი დაინტერესების, თქვენიც სახელმწიფო პოლიტიკა, რომ აგრარულ სფეროში სტუდენტები, მაგისტრატები განთავისუფლებული არიან სწავლის გადასახადისაგან და ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ეს იგივე ლიტერატურა იქნება, სხვა მიმართულება იქნება, სამეცნიერო საქმიანობა იქნება, მაქსიმალურად იყოს ჩართული როგორც ჩვენი მეცნიერები, ასევე სტუდენტები და მაგისტრანტები. და ბოლოს სპორტი. დიდი ინტერესი გამოიწვია მეზობელი თურქეთის ქალაქ სამსუნში გამართულმა საერთაშორისო სპარინგ მატჩმა ამ ქვეყნისა და საქართველოს მოკრივეთა ნაკრებ გუნდებს შორის. ორივე მხრიდან ტყავის ხელთათმის 4-4 უძლიერესი ოსტატი დაუპირისპირდა ერთმანეთს. მეტოქეებმა სამ-სამ შეხვედრაში იმარჯვეს თავიანთ წონით კატეგორიებში. ჩვენი თანამემამულეებიდან წარმატებით იასპარეზეს ნიკა სეხნიაშვილმა, ალექსანდრე დოკვაძემ და მძიმე წონოსალმა თორნიკე პურიჭამიაშვილმა. გადამწყვეტი ორთაბრძოლის წინ ანგარიშის საყაიმო გახდათ და საერთო ჩათვლაში გამარჯვებულის ბედი ბათუმელი გელა აბაშიძისა და მასპინძელი ოზგანის დაპირისპირებას უნდა გადაეწყვიტა. სამართლიანობა მოითხოვს აღნიშნოს, რომ ავტონომიური რესპუბლიკის წარმომადგენელმა პირწმინდად დაჯაბნა ახალგაზრდებს შორის ევროპის ვიცე-ჩემპიონი, მაგრამ აშკარა ტენდენციური მსაჯების გადაწყვეტილებით ამ პაიქრობაში უძლიერესად მათი თანამემამული აღიარეს, რამაც მრავალრიცხოვანი მაყურებლის აღშფოთება გამოიწვია. 69 კილოგრამამდე წონით კატეგორიაში ჩვენი თანაქალაქელის დასანანი მარცხის თაობაზე აჭარის რადიოსათვის კომენტარი გააკეთა გელა აბაშიძის ძმამ და პირადმა მწვრთნელმა ახლოწარსულში თავად ცნობილმა მოკრივემ გოჩა აბაშიძემ. ძალიან დიდი დონის ტურნირი იყო, თურქები ატარებენ ამას ძალიან დიდ დონეზე. ბოლო შეხვედრა რო იყო, სასტა გადაწყვეტილებით მოვიდა გამარჯვება თურქ მოკრივეზე, რომელიც ევროპის ვიცე-ჩემპიონი იყო, სახელოვანი მოკრივე იყო თურქუდ ოზალი და ეს გადაწყვეტილება შემდეგ შეცვალა თვითონ თურქეთის ბოქსის პრეზიდენტმა, რომ არ მინდა ამნაირი მოგებაო, იმიტომ რომ გუნდურად ეხლა რო თქვა, ესე გუნდურად საქართველოს ნაკრები გებდა, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ გელამ მოიგო ბრძოლა, მაინც თურქ მსაჯებმა ხელი აუწიეს თურქ მოკრივეს. ჩვენ ყოფილი დავჭით მიუხედავად ამისა, რომ გელამ უბრწყინვალესად ჩაატარა ეს მიუხედავად კომაგობა ახლა ყველა მიცის როგორა თურქეთში და გეგონება ბათუმში იყო ბრძოლაო ისე წაიყვანა გელამ და ამით ყოფილი დავჭით. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ 24-ში რომელიც საქართველოს თასი გაიმართება, ძირითადი ნაკრები აირჩევა და წავა ოლიმპიურ ლიცენზიაზე. დიდი კონკურენტი ყავს კვაჭატაძე ზალი, მედია რომ შედეგს მივახცევ ჩვენ და ეს ყველაფერი იმისთვის იყო, რომ გენერალური რეპეტიცია, რომ მივაღწიოთ ოლიმპიურ თამაშებს 2016 წელს ბრაზილიაში. თქვენ მოისმინეთ ახალი ამბების მთავარი გამოშვება გურამ და დოლიძესთან ერთად. კარგად ბრძანდებოდეთ.